პირველ მშვიდობის ეს არის ქრონიკა 11 საათზე ახალ ამბებს თამთა გაზეშვილი გაგაცნობთ გამოშვებაში ნახავთ. უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატებთან გასაუბრება გრძელდება. იუსტიციის უმაღლეს საბჭოში დღეს 3 კანდიდატს მოусმენენ. 20-21 ივნისის მოვლენების გამოძიება. გამოკითხვაზე ამჯერად თავისუფალი დემოკრატების ერთ-ერთი ლიდერი ლევან სამუშია დაიბარეს. უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატებთან გასაუბრების მე-6 დღეც ხმაურით დაიწყო. ტრადიციულად ერთმანეთს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მოსამართლე და არამოსამართლე წევრები დაუპირისპირდნენ. სადავო საკითხი კვლავ გასაუბრებებისათვის დადგენილი დროა. მარიამ ქართველიშვილი გაგვარკვევს დეტალებში. მარიამ, რა ურთიერთბრალდებები ისმოდა ამჯერად სხდომის დასაწყისში? ხმაური და სიტყვერი დაპირისპირება იუსტიციის უმაღლეს საბჭოს სხდომაზე მას შემდეგ დაიწყო, რაც არამოსამართლე წევრმა ანადოლიძემ საბჭოს წევრებს ჩუსტები გადასცა და თქვა, რომ მათეს ნივთი დასჭირდებათ 7 საათის შემდეგ ჩანიშნული გასაუბრებების დროს. საბჭოს მოსამართლე წევრებმა ანადოლიძის სამსაქციელს შოუდა დაკვეთა უწოდეს. კიდევ ერთი სიტყვერი დაპირისპირება იყო არამოსამართლე წევრ ნაზი ჯანიზაშვილსა და მოსამართლე წევრი ირაკლი შენგელიას შორის. ნაზი ჯანიზაშვილმა სხდომის დაწყებამდე განაცხადა, რომ კანდიდატი, რომელიც ამ წუთებში გასაუბრებაზე გადის, სააპელაციო სასამართლოს სისხლის სამართლის კოლეგიის თავმჯდომარე ლევან თევზაძე არის მოსამართლე წევრის ირაკლი შენგელიას ცოლისმა და ჯანიზაშვილი ფიქრობს, რომ არსებობს ინტერესთა კონფლიქტი და ლევან თევზაძეს შეიძლება ითქვას, რომ მოუწოდებდა გასაუბრების პროცესიდან თვით აცილების საკითხის დაყენებისკენ, რაზეც ლევან თევზაძემ თქვა, რომ ის კანონს არ არღვევს და გასაუბრების პროცესში არ აპირებს საკუთარი კანდიდატურის თვით აცილების საკითხის დაყენებას. მოსამართლე წევრმა დიმიტრი გვრიტუშვილმა, რომელსაც გასაუბრების პროცესი მიყავს, თქვა, რომ არამოსამართლე წევრები განზრახ აჭიანურებენ კანდიდატებთან გასაუბრების პროცესს. გადავცე აი ესეთი, რომ საბჭოში თავი იძმენ როგორც სახლში და კომფორტულად. სავარაუდოდ მათ შაბათ-კვირას ესაც დაჭირდებათ მუშაობა. და მე მგონი უნდა შევქმნათ ის პირობა მაინც, რომ ადამიანი ღამერო არის იუსტიციის საბჭოში. კომფორტულად მოვიდეს აქ და კომფორტულად რამდენიმე საათი გესაუბროთ. რამდენიმე საათი მე მგონი ეს იქნება. სულ მინიმალური შეგვიძლია გავაკეთოთ იმისთვის, რომ მათ კომფორტი შეუქმნათ. უნივერსალური ვიყიდე ნახავთ ქალებისა და მამაკაცებისთვისაც არის, იმიტომ რომ ორივე მოხდება საკმაოდ მძიმე სიტუაციაში. იმის აღსანიშნავად, რომ თქვენ აგრძელებთ შრომითი უფლებების დაბოლას. ეს არის რაღაც პერფორმანსის რაღაც იმაში, აგერ მონიტანა ხონახეთ ძალიან საინტერესო სცენარი. ანუ ეს არის ისევ დაკვეთის შესრულება, ჩაგდება უნდა ამ ქალბატონ ანას და ქალბატონ აზიბროლას ამ უმნიშვნელოვანესი პროცესის არანაირად არ ღებულობენ მონაწილეობას ჯანსაღ პროცედურებში. რაღაცა უაზრო პირდაპირ ვიტყვი, უაზრო კითხვებს სვავენ, კითხვას, რომელსაც არ აქვს არანაირი აზრი გარდა იმისა, რომ დისკრედიტაცია მოახდინონ სასამართლოში და მოსამართლეების. ეს არის დავალება, კიდევ ერთხელ, კარგად ვერ ასრულებენ ამ დავალებას და ამიტომ ბრაზდებიან. დღეს ჩატარდება გასაუბრება 3 კანდიდატთან, აქედან ერთი ლევან თევზაძე გახლავთ გამორჩეული აქტიური მხარდამჭერი კლანისა და შეიძლება დავარქვათ წევრი კლანისა, რომელიც ძალაუფლების მქონია დღეისათვის სასამართლო სისტემაში. ლევან თევზაძე გახლავთ ირაკლი შენგელიას ცოლის ძმა. ნახოთ მიიღებს თუ არა გასაუბრებაში მისი ოჯახის წევრი, ფაქტობრივად ოჯახის წევრი მონაწილეობას და ახლო ნათესავების კონკურსებში მონაწილეობა ერთის მხრივ ერთი რომის იუსტიციის უმაღლეს საბჭოში და ხოლო მეორე არის კანდიდატი, არის ძალიან აშკარა, ცხადი და სერიოზული ინტერესთა კონფლიქტი. კანდიდატების ასე ვთქვათ мотиваციას ახლა მე ვერ გამსაზღვრავ, წინასწარ ეს არის კიდევ ამბობ კანდიდატების გადასაწყვეტი. რაც შეეხება ჩემს მოსაზრებას, მე მოვისმინე ბატონი ირაკლი შენგელიას განმარტება ამ საკითხთან დაკავშირებით, გავრცელდა საინფორმაციო საშუალებები და მე იმ განმარტებას ვეთანხმებ. ანალოგიური სიტუაცია იქნება დარწმუნებული ვარ დღესაც და მომდევნო დღეებში პროვოკაციული არარელევანტური შეკითხვები და დროის გაჭიანურება. მიზანი რა არის მათი ბატონი? ვერ გეტყვით ზუსტად, მიზანი არის დროის გაჭიანურება, როგორმე
ესე იგი დაბრკოლდეს ნომინირების განხორციელება საქართველოს პარლამენტის წინაშე. რატომ უნდა დაბრკოლდეს? აი თქვენ რა ვერსია? არ ვიცი, ფაქტია. მე ფაქტებით მსჯელობ, იმიტომ რომ 5 კანდიდატზე ვიყავით შეთანხმებული, 3-ზე ჩამოგვიყვანეს, ასე ვთქვათ, და ახლა არის დღის წესრიგში, რომ 2-ზე ან 1 კანდიდატზე ჩამოვიდეთ ყოველდღიურად. მაშინ როცა უზენაეს სასამართლოში არის უმძიმესი ვითარება და ყოველდღიურად ეს ვითარება მძიმდება. უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატი, რომელიც ამ წუთებში საბჭოს შეკითხვებს პასუხობს, არის სააპელაციო სასამართლოს სისხლის სამართლის პალატის თავმჯდომარე და იუსტიციის უმაღლეს საბჭოს ყოფილი წევრი ლევან თევზაძე. მან საკუთარ мотивაციასთან დაკავშირებით განმარტა, რომ ეს არის მისთვის დიდი შანსი კარიერული დაწინაურების. რაც შეეხება მეორე კანდიდატს, ის არის ასევე სააპელაციო სასამართლოს უვადო მოსამართლე ილონა თოდუა. მას საზოგადოება ისეთი გახმაურებული საქმეებიდან იცნობს, როგორც არის 2012 წელს პარტია ქართული ოცნების და ტელეკომპანია იმედის დაჯარიმების საქმეები. გეტყვით, რომ დღეს ჯამში საბჭოში 3 კანდიდატია გასაუბრებაზე დაბარებული. მადლობა, მარიამ ქართველიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. 20-21 ივნისის მოვლენების გამოძიება გრძელდება. ამჯერად გამოკითხვაზე თავისუფალი დემოკრატების ერთ-ერთი ლიდერი ლევან სამუშია დაიბარეს. მანაც შინაგან საქმეთა სამინისტროში მისვლაზე უარი თქვა, კითხვებს მაგისტრატი მოსამართლის თანდასწრებით უპასუხებს. გამოძიება ძალადობისა და ამბოხის მცდელობის მუხლებით მიმდინარეობს. უკვე გამოიკითხნენ ევროპული საქართველოს და ნაციონალური მოძრაობის წევრები, ასევე ირაკლი ოქრუაშვილი, ბაჩუკი ქარდავა და ირაკლი ღლონტი. შინაგან საქმეთა სამინისტროდან დამიკავშირდა გამომძიებელი და თხოვა რომ ისულიყავი დაკითხვაზე, დამიბარებდნენ დაკითხვაზე. ჩემი პასუხი იყო რომ მე ჩვენების მიცემისათვის მზად ვიყავი, ოღონდ მაგის მოსამართლის თანდასწრებით ამ შემთხვევაში. მზად ვარ მიცე ჩვენება მივიდე და მოვყვე ის, რაც საშინელებაც ხდებოდა ამ შემთხვევაში 20-21 ივნისის ღამეს, რაც მე ვნახე ბუნებრივი და რაც ყველა ჩვენგანმა ნახა. დეპუტატის პირადი ცხოვრების ფარულ ჩანაწერებთან დაკავშირებით გამოძიების ახალ ვერსიას ევროპულ საქართველოში პოლიტიკურ სიმულაციას უწოდებენ. ამ ვიდეოსთან მიხეილ სააკაშვილის დაკავშირება კატეგორიულად მიუღებელია ნაციონალური მოძრაობის წევრებისთვის. გამოძიების ვერსია არადამაჯერებელია თავად ეკა ბესელიასთვისაც. ამ საქმესთან ექს-პრეზიდენტის თემა მას შემდეგ გააქტიურდა, რადროსაც ერთ-ერთმა გამოცემამ სააკაშვილის და რუსეთში მცხოვრები მზია დოლბაძის მიმოწერა გამოაქვეყნა. გამოძიების ცნობით, სწორედ დოლბაძემ გაუგზავნა ვიდეო დიმიტრი ანდრეევს, რომელიც პირველი იყო, ვინც ეს ინტერნეტ სივრცეში ატვირთა. რაც უფრო ღრმად შევა შინაგან საქმეთა სამინისტრო ამ აბსურდულ ბრალდებაში, აბსურდულ განცხადებებში და იმის მტკიცებაში, რომ სადღაც კიდევ 1000 ჩოკუტაევი ზის და რაღაცას აკეთებს, რეალურად ეს კიდევ უფრო დამამცირებელი იქნება ზუსტად სამართალდამცავი სტრუქტურების მიმართ. ხო, გავიგეთ ყველამ, რომ ეს მძიმე პოლიტიკური ცოდვა იმ ხელისუფლებას, რომელიც ნაწილიც მეც ვიყავი, ქონდა, რომ ამ ტიპის ჩანაწერები კეთდებოდა. ოღონდ სამწუხარო კიდევ უფრო და კატასტროფული არის, რომ ამის შემდეგ კი არ შეწყდა ეს პრაქტიკა, ამ ჩანაწერების ღიად გამოყენება დაიწყო პოლიტიკური ოპონენტების წინააღმდეგ ღია დისკუსიაში საჯარო. შემდეგ საჯაროდ ივანიშვილის გუნდის წევრებისგან ამ ჩანაწერების გამოყენება. აუცილებელი არის, რომ ასეთ დანაშაულზე დადგეს სასჯელი საკმაოდ მკაცრი სახით და ფორმით, იმიტომ რომ ეს ჩვენ საზოგადოებაში ყველამ უნდა შეიგნოს, ყველამ უნდა იცოდეს, რომ მსგავსი ქმედებების, როგორც ჩაწერა, ისევე გავრცელება, გამოყენება, მსგავსი პირადი ხასიათის ინფორმაციის ადამიანთან დაკავშირებით, მისი შანტაჟის თუ ტერორის მიზნით არის მძიმე სისხლის სამართლის დანაშაული. ეკა ბესელია იყო პარლამენტთან მიმდინარე აქციის ფარგლებში შექმნილი ახალი მედია პროექტის სტუმარი. პარლამენტის დამოუკიდებელმა დეპუტატმა სასამართლო სისტემაში არსებულ პროცესებზე, მოსამართლეთა შერჩევის წესსა და კრიტერიუმებზე ისაუბრა. პარლამენტის მიმდინარე აქციის 35 დღეც გადაცემით განახლდება. მე მივიღე ახალგაზრდების შემოთავაზება. რა თქმა უნდა, დავთანხმდი, მთავარი სათქმელი არის სამართლიანობა, რაც ყველას გვაწუხებს. სამართლიანობის დეფიციტი, უსამართლობის განცდა, უთანასწორობა და ადამიანის ღირსების და ადამიანის
ფუნდამენტური უფლებების ფეხქვეშ გათელვა. ეკაბესალიამ გასცა ძალიან სერიოზულ, ძალიან მწვავე და ძალიან კრიტიკულ კითხვებს ღია ტრიბუნიდან ზურაბ ჯაფარიძე და ალე კოელისაშვილი, რომლებიც დიდი ალბათობით მოვლენ ჩვენთან და სირცხვილიას ტრიბუნადან ისაუბრებენ პირველ რიგში იმაზე თუ რატომ არის მნიშვნელოვანი გიორგი გახარიას გადადგომა და ამის შემდეგ ყველა მნიშვნელოვან და აქტუალურ საკითხზე, რომელიც ქართული ოცნების ხელისუფლებამ 7 წლის განმავლობაში ვერ გადაჭრა. ნინოწმინდის მუნიციპალიტეტის ბაგაბაღის დირექტორი ომბუდსმენს დაცვის თხოვნით მიმართავს. ნარინე გინოსიანის და მისი ადვოკატის განცხადებით დეპუტატ ენზელ მკოიანის წინააღმდეგ საშუალო პროკურატურაში ორჯერ შეიტანეს, თუმცა პასუხი ამ დრომდე არ მიუღიათ. გინოსიანი კანონმდებელ სექსუალურ შევიწროებაში ადანაშაულებს და აცხადებს, რომ მის მიმართ აღძრული საქმე სწორედ დეპუტატის ანგარიშწორების შედეგია. აქვე გეტყვით, რომ გამოძიება მას საბიუჯეტო თანხების მითვისებასა და გაფლანგვას ედავება. ბაღის დირექტორის მტკიცებით, ეს ბრალდება მას მას შემდეგ წაუყენეს, რაც დეპუტატმა ის პირად ურთიერთობებზე ვერ დაიყოლია და მისგან მუქარაც მიიღო. თავად ენზელ მკოიანი ყველა ბრალდებას უარყოფს და აცხადებს, რომ ნარინე გინოსიანის საქმიანობაზე კითხვები ჯერ კიდევ 2016 წელს არსებობდა. თავიდანვე იყო რაღაცა შესთავაზებები, ესა მანქანის შეცვლა, ესა ბინის რემონტი, საფრაგენში წასვლა 500-კრალიანი სასტუმროში და რაღაცები. შეხვედრა იყო საკრებულოსი დამიძახა თავისი კაბინეტში. მომიახლოვდა, ხოლმე გავიქცევით უჯე კაბინეტიდან და დავთხოვე, რომ არასოდეს არ გააკეთეთ ესეთი რაღაც. მე რომ სულ უარი მიიღებოდა, უკვე მუქრები დაიწყეს. იმ სახით მთლიანად განავადგურე. ცისკრის სამართლის საქმეზე ქალბატონი ნარინე გინოსიანის პასუხისმგებაში მიცემას უკავშირებთ მაჟორიტარი დეპუტატის ენზელ მკოიანის მხრიდან ანგარიშწორებას და ამის წინაპირობები არსებობდა, რის დადასტურებად ქალბატონ ნარინეს შეუძლია, ეს იყო მისი მცდელობა, რომ დაეყოლიებინა პირად ინტიმურ ურთიერთობებზე. ასეთაც ქალბატონ ნარინე მას გამოცხადა უარი, სწორედ ამის შემდგომ და დამუქრების შემდგომ, რომ ადგილი ექნებოდა ანგარიშწორებას, დაიწყო ფინანსური პოლიციის მიერ საგამოძიებო მოქმედებები. სასამართლო დავით სარალიძის მკვლელობაში ბრალდებული მიხეილ კალანდიას საქმის არსებით განხილვას იწყებს. სხდომა რამდენიმე წუთის წინ დაიწყო, როგორც ცნობილია, დღეს მხარეების შესავალ სიტყვას იტყვიან და საკუთარ პოზიციებს დააფიქსირებენ. მოწმეების დაკითხვა მომავალ სხდომაზე დაიწყება. ბრალდების მხარე თავის შესავალ სიტყვას წარმოადგენს და კონკრეტულად გვეტყვის თუ რა მტკიცებულებებზე დაყრდნობით აპირებს წარდგენილი ბრალის დადასტურებას, ხოლო დაცვის მხარე ალტერნატივის სახით რა თქმა უნდა ბუნებრივია ჩვენც წარმოადგენს ჩვენ შესავალ სიტყვას, სადაც დეტალურად ვისაუბრებთ იმ გარემოებებზე, თუ რატომ უნდა მიიღოს სამართლომ გამართლებელი განაჩენი. ასევე ვაპირებთ გამოყენებული აღკვეთი ღონისძიების პატიმრობის შეცვლასთან დაკავშირებით შუამდგომლობის ხელახლა დაყენებას საქმეში არ არსებობს, როგორც არც წერილობითი მტკიცებულებები, არც ნივთიერი მტკიცებულებები, არც მოწმეთა ჩვენებები არ არის საკმარისი მტკიცებულება და საკმარისი კომპონენტი იმისათვის, რომ წარდგენილი ბრალის დადასტურება მოხდეს. ახალქალაქის რკინიგზის სადგურის მშენებლობაზე დასაქმებული მუშები გაიფიცნენ და პროტესტის ნიშნად სარკინიგზო ლიანდაგი ცოტა ხნით გადაკეტეს. 120 თანამშრომელი 4 თვის სახელმწიფო დავალიანების დაფარვას ითხოვს. მოძრაობა მაგისტრალზე პოლიციის ჩარევის შემდეგ აღდგა. აქციის მონაწილეებს კომპანიის წარმომადგენელი შეხვდა და დავალიანების დაფარვას დღეისათვის დაპირდა. გაფიცულების ინფორმაციით, აზერბაიჯანულ სარკინიგზო კომპანიას დემირ იოლ სერვის 1 აგვისტოდან თურქული კომპანია შეცვლის დავალიანების დაფარვას კი 15 აგვისტომდე პირდებიან, რაც ეჭვებს აჩენს. ცოტა ხნის წინ ამ თემაზე ოფიციალური პოზიცია დააფიქსირა ეკონომიკის სამინისტრომ. უწყებაში აცხადებენ, რომ ისინიც იყვნენ ჩართულები მოლაპარაკებებში, რომლის შედეგად მხარეები შეთანხმდნენ, რომ დასაქმებული პირები სამუშაოს შეუდგებიან დაუყოვნებლივ, ხოლო კომპანიის ხელმძღვანელობა პირობას დებს, რომ ხვალიდან, ანუ დღეიდან უკვე 24 ივლისიდან, როგორც არის მითითებული განცხადებაში, დაიწყება დაგროვილი სახელმწიფო დავალიანებების დაფარვა. ეს არის ოფიციალური პოზიცია ეკონომიკის სამინისტროდან, განცხადება, რომელიც სულ რამდენიმე წუთის წინ გავრცელდა. ქონდა რამოდენიმე პროტესტი, პატარა პროტესტები, ჩერდებოდით ხოლმე, სადაც დაბანაკებული ვართ და იქ პირდებოდნენ, გატყუებდნენ, ესე გამოდიოდა და რამოდენიმეჯერ რომ მოგატყუეს, ჭებმა შევფიცეთ ერთმანეთს, რომ ნამდვილად აღარ ვიმუშავებთ და აღარ გავაგრძელებთ მუშაობას. უკანასკნელი ის იყო, რომ გადავკეტეთ ლიანდაგი და გავაჩერეთ ის ბაქოში გასაგზავნილი მატარებელი. რაც კომპანიას უნდა კონდეს, არანაირი პირობა არ იყო ჩვენთან. უსაფრთხოების ნორმა საერთოდ მე არ მიგძვნია, რომ აქ რამე უსაფრთხოება დაცულია. ჩვენ მოვითხოვთ ჩვენ ნამუშევარს, არ მოვითხოვთ არავის ვაფშე ზედმეტს მოთხოვნას და
ვიქნებით ესე რა, არ ვიმუშავებთ, მუშაობა არ გაგრძელდება, ხალხმაც ესე თქვა რომ არ ვიმუშავებთო და ჩვენ ანუ სანამ ჩვენ ნამუშევარს, სამი თვის ნამუშევარს არ ავიღებთ, არავინ არ გააგრძელებს მუშაობას. Я только что разговаривал за უკვე ვესაუბრე ყველას და ეს ბიჭები, რომლებსაც სამი თვის ხელფასი არ აუღიათ, დღეს 2 საათამდე თანხას მიიღებენ. ამის 100%-იან გარანტიას ვაძლევთ, რადგანაც უკვე ვესაუბრე შესაბამის სამსახურებს და პირობა მოგვცეს, რომ თანხას დღეს შუადღემდე ჩარიცხავენ. საქმე 120 ადამიანის ხელფასს ეხება. საქართველოში ნატოს სწავლების პარალელურად რუსეთმა მასშტაბური სამხედრო წვრთნა დაიწყო. მანევრებში რუსეთის საავიაციო და სახმელეთო დანაყოფებთან ერთად ჩართულია ოკუპირებულ აფხაზეთსა და ცხინვალში მდებარე ბაზების პირადი შემადგენლობა. ოფიციალური ინფორმაციით სამხედრო სწავლების მიზანი თავდასხმის მოგერიებისათვის მომზადებაა. აღსანიშნავია, რომ საერთო ტაქტიკური მოქმედებების შემუშავებაში სომხეთში განთავსებული 100 მეორე სამხედრო ბაზის პირადი შემადგენლობაც ჩაერთვება. რუსთაველის გამზირზე ოპერის თეატრის მიმდებარედ ერთმანეთს 3 ავტომობილი დაეჯახა, შემთხვევის შედეგად არავინ დაშავებულ ავარიის გამო მთავარ გამზირზე მოძრაობა რამდენიმე წუთით გადაიკეტა. სამშენებლო სამუშაოები მიმდინარეობს რიკოთის საუღელტეხილო გზის ხევი უბისას მონაკვეთზე, აქ 35 ახალი ხიდი და 20 გვირაბი უნდა აშენდეს. ეს გზა ხარაგაულის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე გადის. პროექტის ხირებულება 722 მილიონ ლარზე მეტია, სამუშაოების დასრულება 2022 წლისთვის იგეგმება. უნდა აღინიშნოს, რომ პროგრესი არის კარგი. სამუშაოები ინტენსიურად მიმდინარეობს უკვე 2 გვირაბთან მიმართებაში, ხდება ბურჯების ამოყვანა ხიდებისათვის და მოსამზადებელი სამუშაოები, რა თქმა უნდა, მიწის სამუშაოები. კონტრაქტორი ძალიან ჩართული არის სამუშაოებში, რაც მისასალმებელია და ბუნებრივია, წინაპირობები არის იმისა, რომ პროექტი გეგმიურად განვითარდეს. ჯანდაცვის მინისტრი ეკატერინე ტიკარაძე ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის საქართველოს ოფისის ხელმძღვანელს შეხვდა, განიხილეს ერთობლივი გეგმები. როგორც მინისტრმა აღნიშნა, ამ ეტაპზე პრიორიტეტი პირველადი ჯანდაცვის რგოლის გაძლიერებაა. შეხვდი ჯანდაცვის მინისტრს, რომელმაც ჩემზე ძალიან კარგი შთაბეჭდილება მოახდინა. ჩვენ განვიხილეთ სამინისტროსა და ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციას შორის მიმდინარე საქმიანობა და სამმალო თანამშრომლობის საკითხები. რამდენადაც ჩვენ მუშაობთ საქართველოსთან შემდგომი 2 წლიანი თანამშრომლობის შესახებ ახალი შეთანხმების მომზადებაზე. მე ოპტიმისტურად ვარ განწყობილი, რადგან გვაქვს საერთო შეხედულებები და ჩვენ შევთანხმდით როგორც მიმდინარე, ასევე სამმალო პრიორიტეტებზე. ძირითადი აქცენტი გაკეთდა საყოველთაო ჯანდაცვასა და პირველად ჯანდაცვაზე, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ განვიხილეთ მედიკამენტების ხარისხისა და მათზე ხელმისაწვდომობის საკითხი, ასევე ჯანდაცვის სექტორში ადამიანური რესურსების მნიშვნელოვან როლზე, მათ გაძლიერებასა და თანამედროვე ტექნოლოგიების დანერგვაზე რეგიონებში. იაპონურ ბაზარზე ქართული ღვინის ექსპორტი შესაძლოა კიდევ უფრო გაიზარდოს. ამ პერსპექტივაზე სოფლის მეურნეობის მინისტრმა ალკოჰოლური სასმელების იაპონური საკონსულტაციო კომპანიის აზია ეისის პრეზიდენტთან ისაუბრა. მხარეებმა იმსჯელეს ქართულ-იაპონური ღვინის ასოციაციის დაფუძნებაზეც. კომპანიის წარმომადგენლები 2 დღის განმავლობაში თბილისსა და კახეთის რეგიონში სხვადასხვა სახის ქართულ ღვინოს გაეცნობიან. როგორც სამინისტროში აცხადებენ, ტოკიოში პროექტის საქართველოს ღვინის სამშობლო წარმატებით განხორციელების შემდეგ იაპონურ ბაზარზე ქართული ღვინის მიმართ მოთხოვნა გაიზარდა. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი ახალი მიმართულება ღვინის ბაზრების დივერსიფიკაციის კუთხით. სახელმწიფომ წელს ძალიან მნიშვნელოვანი საინტერესო პრეზენტაცია რამდენიმე თვის განმავლობაში ჩაატარა ქალაქ ტოკიოში. დიდი იმედი გვაქვს, რომ მალე ქართული ღვინის ცნობადობა იაპონიის ბაზარზე კიდევ უფრო გაიზრდება. პირველი შედეგი უკვე გვაქვს და პარტნიორი კომპანია, რომელიც გვეხმარებოდა ქართული ღვინის წარდგენაში, იმდენად დაინტერესდა ქართული ღვინით, რომ ჩამოსულია 2 წარმომადგენელი, რომლებიც ეწვევიან კახეთის რეგიონს. 2 დღის განმავლობაში გასინჯავენ ქართული ღვინის ძალიან დიდ არჩევანს. ტოკიოში გამართული გამოფენის საქართველოს ღვინის სამშობლოს შემდეგ ქართული ღვინო იაპონიაში ძალიან პოპულარული და მოთხოვნადი გახდა. მოთხოვნა იმდენად დიდია, რომ სურვილი გვაქვს ქართული ღვინის ექსპორტი მნიშვნელოვნად გავზარდოთ. ამ კუთხით ქართულ მხარესთან აქტიურად ვთანამშრომლობთ.
წლის პასუხისმგებლიანი ბიზნესის წოდებისათვის კონკურსი სტარტს იღებს. მელიორე 2019-ის პრეზენტაცია უკვე გაიმართა, რაც იმას ნიშნავს, რომ განცხადებების მიღება დაიწყო. პროცესი 30 სექტემბრამდე გაგრძელდება. წლის პასუხისმგებლიანი ბიზნესის წოდება მსხვილ, მცირე და საშუალო ბიზნეს კომპანიებს მიანიჭებათ. გამარჯვებულს ქართველი და უცხოელი ექსპერტებისაგან შემდგარი ჟიური გამოავლენს. კონკურსის მიზანი არის, რომ კიდევ უფრო ავამაღლოთ ცნობადობა ამ კონცეფციის შესახებ. კომპანიებს მივცეთ სტიმული, რომ უფრო აქტიურად დანერგონ თავიანთ საქმიანობაში CSR პრინციპები და ასევე საზოგადოებას გავაცნოთ საუკეთესო CSR პროექტები. დარწმუნებული ვარ, წელს ბევრად მეტი კომპანია შემოიტანს განაცხადს შარშანდელთან შედარებით, ყოველ შემთხვევაში ნაკლები ნამდვილად არა. ეს კონცეფცია ძალიან მნიშვნელოვანია ბიზნესის განვითარებისთვის, კონკურენტუნარიანობის ამაღლებისა და სოციალური ცვლილებებისთვის, ასევე იმისთვის, რომ საქართველოს მოსახლეობისთვის სამუშაო და სხვა სოციალური პირობები გაუმჯობესდეს. გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განვაგრძობთ. ბორის ჯონსონის პრემიერად არჩევის შემდეგ შოტლანდიის დამოუკიდებლობის საკითხი კიდევ უფრო აქტუალური გახდა. ეს განცხადება ტვიტერზე შოტლანდიის პირველმა მინისტრმა ნიკოლა სტერჯენიმ გამოაქვეყნა. მისივე თქმით, თუ ბრიტანეთი ევროკავშირიდან შეთანხმების გარეშე გასვლას გადაწყვეტს, შოტლანდია მას დაბლოკავს. ნიკოლა სტერჯენის მტკიცებით, ევროკავშირიდან ბრიტანეთის შეთანხმების გარეშე გასვლა შოტლანდიას კატასტროფულ ზიანს მიაყენებს. დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრის თანამდებობაზე ბორის ჯონსონის არჩევა შეერთებული შტატების პრეზიდენტი გამოეხმაურა. მისი განცხადებით, ხალხი მას ბრიტანელ ტრამპს უწოდებს. დონალდ ტრამპი ბორის ჯონსონს კარგ ადამიანად მოიხსენიებს და იქვე დასცენს, რომ ბრიტანეთს სწორედ ჯონსონი სჭირდება. ამის შესახებ პრეზიდენტმა ვაშინგტონში ახალგაზრდული ორგანიზაცია Turning Point-ის წევრებთან შეხვედრისას განაცხადა. პენტაგონს ახალი ხელმძღვანელი ყავს. შეერთებული შტატების თავდაცვის ახალი მდივანი მაიკ ესპერი გახდა. პრეზიდენტ ტრამპის მიერ შეთავაზებული კანდიდატურა სენატმა დაამტკიცა. ესპერს საკანონმდებლო ორგანოში 90 სენატორი მიემქრო. წინააღმდეგი კი მხოლოდ 8 წავიდა. პენტაგონის ხელმძღვანელის პოსტი ვაკანტური მას შემდეგ გახდა, რაც 2018 წლის დეკემბერში ტრამპის ბრძანებით სირიიდან ამერიკული ჯარების გაყვანაზე პროტესტის ნიშნად უწყების ხელმძღვანელმა ჯეიმს მეტისმა თანამდებობა დატოვა. ესპანეთის პარლამენტში პრემიერ-მინისტრი ვერ აირჩიეს. მთავრობის ხელმძღვანელის პოსტზე წარდგენილმა პედრო სანჩესმა დეპუტატთა საკმარისი რაოდენობის მხარდაჭერა ვერ მოიპოვა. მის წინააღმდეგ 170 კანონმდებელი გამოვიდა, მხარი მხოლოდ 124-მა დაუჭირა, 52-მა კი თავი შეიკავა. თანამდებობის დასაკავებლად სანჩეს 176 ხმის მოპოვება სჭირდებოდა. დღეს კენჭისყრის მეორე ტური უნდა ჩატარდეს. თუ ეს პროცესი უშედეგო დასრულდება, პირველი საპარლამენტო კენჭისყრიდან 2 თვის ვადაში ახალი მთავრობა უნდა ჩამოყალიბდეს. ისრაელის მიერ იერუსალიმში პალესტინელთა სახლების დანგრევას ევროპული სახელმწიფოები გმობენ. გერმანიამ, საფრანგეთმა და დიდმა ბრიტანეთმა ერთობლივი განცხადება გაავრცელეს. მასში აღნიშნულია, რომ ოფიციალური თელ-ავივის ქმედება რეგიონში სამშვიდობო პროცესს ხელს უშლის და პრობლემის მოგვარებას უქმნის საფრთხეს. ოფიციალური თელ-ავივის ქმედება დაგმო ევროკავშირმაც ისრაელმა აღმოსავლეთ იერუსალიმის გარეუბანში პალესტინელების სახლების დანგრევა რამდენიმე დღის წინ დაიწყო. შუა ზაფხულში დანიაში სანტა-კლაუსები შეიკრიბნენ. კოპენჰაგენი მათ ყოველწლიურ 62-ე კონგრესს მასპინძლობს. ღონისძიებაში მსოფლიოს სხვადასხვა კუთხიდან ჩასული 150 სანტა-კლაუსი მონაწილეობს. იმართება წვეულებები, პერფორმანსები და სხვადასხვა კონკურსი. საერთაშორისო სახალისო ღონისძიება პირველად 1957 წელს გაიმართა. მას შემდეგ მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან სანტა-კლაუსები ერთმანეთს ზაფხულში ყოველწლიურად ხვდებიან. და ბოლო სპორტი UEFA-ს ჩემპიონთა ლიგის მეორე საკვალიფიკაციო ეტაპი საფეხბურთო კლუბმა საბურთალომ წარუმატებლად დაიწყო. საქართველოს ჩემპიონი მიხეილ მესხის სახელობის სტადიონზე ზაგრების დინამოსთან 0-2 დაამარცხდა. მასპინძლებს პირველ ტაიმში და შესვენების შემდეგაც რამდენიმე რეალური მომენტი ჰქონდათ, მაგრამ ვერ გამოიყენეს. სტუმრებმა კი ორივე ბურთი შესვენების შემდეგ გაიტანეს. ანგარიში ორსიჩმა გახსნა, შემდეგ კი მისი წაქცევისათვის დანიშნული 11 მეტრიანი პეტკოვიჩმა ზუსტად შეასრულა. ამ გუნდებს შორის საპასუხო შეხვედრა ზაგრებში 30 ივლისს თბილისის დროით 22 საათზე დაიწყება.
საბურთალომ პირველ ტაიმში გვაჯობა, სწრაფად უტევდა და ჩვენი გუნდის მცველებს ბევრი საქმე ჰქონდათ. შესვენების შემდეგ კი სიტუაცია გამოვასწორეთ და მივაღწიეთ იმ შედეგს, რასაც გეგმავდით. თუმცა ჯერ არაფერია დასრულებული და ზაგრებშიც ასეთივე თავდადებით უნდა ვითამაშოთ. ცოტა მეტი გამართლება რო ქონოდა და ჩვენ გაგვეტანა ეს პირველი ბურთი, მე ვფიქრობ, რომ ამ თამაშს მოვიგებდით. დომინირებდით, პირველ ნომრად თამაშობდით, ბურთი ქონდა, რაღაც მომენტები ქონდა, მაგრამ ისინი ელოდებოდნენ ამ თავის შანსს და კარგად გამოიყენეს. დღის ყველა ამბავი ვრცლად შეგიძლიათ ნახოთ იმედი ნიუზჯიზე, ქრონიკა ამით 2 საათამდე გემშვიდობებად. დროებით.